მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო და ჩემო კარგებო. თქვენი მყოფებით არხზე ახალი სიცოცხლე, ახალი დაბადება ტაროსთან ერთად და დღევანდელი ჩვენი საჯარო გაშლის თემა შეეხება ესეთ საკითხს, შეკითხვას რას საუბრობენ თქვენზე ზურგს უკან. ნახოთ, რას საუბრობენ ადამიანები თქვენზე ზურგს უკან. პირველ რიგში ნახოთ ვინ მოვიდა დღეს ჩემთან გაშლაზე და მე ვნახოთ რას საუბრობენ იმ ადამიანზე, ვინც დღეს ჩემთან გაშლაზე მოვიდა. ნახოთ ვინ ხართ თქვენ. არკანი იმპერატორი ქალი. ხუთიანი ხმლები, ცხრიანი თასები. ვინ ხართ თქვენ? პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ თქვენ ხართ ადამიანი დედა, აუცილებლად ან პიროვნება, რომელსაც ყავს ოჯახი. ადამიანი, რომელიც სხვათა შორის არის ძალიან თავშეკავებული, ძალიან მოზომილი და ადამიანს, რომელსაც აქვს ძალიან დიდი გზა გავლილი, ემოციური გზა, აი როგორი გზა იცით, სახეცვლილების, ბევრჯერ შეიცვალეთ თქვენ სახე, ბევრჯერ გადასხვა ფერდით, გადასხვანაირდით, აი ესეთი ადამიანია აქ მოსული. ადამიანი, რომელიც იცით როგორია, რაღაცა პერიოდის განმავლობაში აი თითქოს წინ მოძრაობთ, ეხლა რაღაცას იწყებთ, ან ახალი დაიწყეთ, ან რაღაც ესეთი ყოველ შემთხვევაში და ეს რაღაცა სადაც მიდიხართ, ან რაც დაიწყეთ, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში უკავშირდება ცოდნას, ეზოთერიკას, კი, ნახეთ აქ არკანი, ეშმაკი არკანი, განდეგილი არკანი, ჩამოკიდებული კაცი, აქ უკავშირდება რაღაცას ისეთს, რაც აი უცნაური ცოდნა, ესეთი დაფარული, შეუცნობელი, არა აი ესეთი რაღაც საყოველთაო, ასე რომ ვთქვათ, ესეთ ცოდნაზე გვაქვს აქ საუბარი. და აქ არის მდგომარეობა, როდესაც თქვენი არ ვიცი გამოღვიძების ეტაპი დგება, თუმცა აი სადაც მიდიხართ, ეს თქვენც არ იცით, ანუ ბუნდოვანია, ბნელია ის გზა, სადაც მიდიხართ, თუმცა გზის დასაწყისი გზის დასაწყისზე უკვე დგახართ, უკვე მოძრაობაში ხართ, მაგრამ აი დანიშნულების ადგილი, საბოლოო დანიშნულების ადგილი, ხო? აი ჯერ არ ვიცით რა არის. აი ესეთი ადამიანი მოვიდა მოკლედ ჩემთან დღეს გაშლაზე. ვნახოთ რა საუბრობენ თქვენზე ზურგს უკან. ზოგადად თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც მის გარშემო ქმნის კეთილდღეობას, გიყვართ ეს კეთილდღეობა, გიყვართ რაღაცა ადამიანებთან ურთიერთობა, თუმცა აქ შეიძლება გახასიათებდეთ ორი უკიდურესობა, ან იყოთ აი რაღაცა ოჯახში სულ, ან პირიქით იყოთ ძალიან კარიერისტი. აი რაღაც ესეთია, თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში ერთშიც და მეორეშიც თქვენ ახლა იწყებთ სწავლას, აი რაღაცა ესეც, ახალს ეუფლებით რაღაცას. ნახოთ რა საუბრობენ ადამიანები თქვენზე ზურგს უკან. თუ ეს რეზონირდა, ხო? პრე-გაშლა, ასე რომ ვთქვათ, რომელიც შესავლის სახით გავაკეთე, შემდგომში გააგრძელოთ ყურება. თუ არ რეზონირდა, ესე იგი ეს გაშლა თქვენი არ არის და აღარ უყუროთ. ხო და აქვე შევახსენებთ, არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, რატომღაც ძალიან ბევრია მაყურებელი და გამოწერა და ესეთით ის დაჭერა ერთ პატარა კნოპკაზე, ყველას გეზარებათ თუ რა ვიცი რა არის მიზეზი, უკვე აღარ ვიცი სიმართლე რომ გითხრათ. ოკეი, ნახოთ აბა რას საუბრობენ თქვენზე ზურგს უკან ადამიანები. თავად პენტაკლების დედოფალი მოვიდა. აქ თქვენ ძალიან ძლიერ პერსონად აღგიქვამენ ადამიანები. არკანი მთვარე, ღმერთო ჩემო და თასების მეფე. ძალიან ძლიერ პერსონად აღგიქვამენ ადამიანები. პენტაკლების მეფე. ჩემო კარგებო.
პირველ რიგში რაც მინდა რომ ვთქვა, არის ის, რომ თქვენ გაქვთ რაღაცნაირი იდუმალი, ძალიან ძლიერი შინაგანი მუხტი, შინაგანი სამყარო, აი უძლიერესი, ნახეთ როგორ ისეთი ძლიერი მუტანტია აქ, ხო, ეს ღამე. ანუ თქვენ შეიძლება გქონდეთ უდიდესი ინტუიციის გრძნობა, ძალიან ესეთი მძლავრი ენერგეტიკა, რომელსაც ადამიანები ამჩნევენ აუცილებლად და უპირობოდ ამჩნევენ ამ ყველაფერს. ამავე დროს ხართ გარეგნულად ძალიან მშვიდი, გაწონასწორებული, რაღაცა საქმეზე ორიენტირებული, შედეგზე ორიენტირებული ადამიანი და ძალიან კარგად ფლობთ ადამიანების ემოციების წაკითხვის უნარსაც და თქვენ საკუთარ ემოციებსაც არაჩვეულებრივად ფლობთ და აკონტროლებთ. თუმცა შინაგანად რო ვთქვა, საკმაოდ ემოციური ადამიანი ხართ, მაგრამ გარეგნულად ეს ემოციები ნაკლებად ჩანს. კიდე რა საუბრობენ თქვენზე ზურგს უკან ვნახოთ. მე ვიტყოდი რომ ადამიანებს თქვენ აშინებთ რაღაც მომენტში. იმდენად იდუმალი ხართ, იმდენად შეუცნობელი ხართ, რომ აი ვერ ხვდებიან რა შეიძლება ელოდნენ თქვენგან და აი ცოტა ეშინიათ. კიდე რა საუბრობენ თქვენზე ზურგს უკან ვნახოთ აბა. ორიანი კვერთხები, ხო ვამბობ, რაღაცა ახალი გზის დასაწყისში დგახართ, კვერთხების ტუზი და არკანი კინოთეატრი. ჩამოკარგებოთ, შეიძლება თქვენ აი ამ ახალ სიახლეს, აი ამ რაღაცას, სხვათა შორის ეს დაკავშირებული აუცილებლად გონებრივ სამუშაოსთან, რაზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ, ეს არ არის რაღაც ფიზიკური თემა, აჩვენებთ ხალხს. ეს შეიძლება იყოს რაღაცა პირადი ვლოგი, პირადი რაღაცა, რა ვიცი, თუნდაც აგერ TikTok გვერდი, ან რაღაცა ესეთი მოკლედ რითიც ტრანსლირებას აკეთებთ იმ ყველაფრისა, რასაც ახლა იწყებთ. ანუ ეს ეხება იმ სიახლეს, რასაც ახლა იწყებთ. შეიძლება ამას ყვებით საზოგადოებაში და ეს საზოგადოება გისმენთ. თუმცა არ იცის ამ საზოგადოებამ რას უნდა ელოდეს ამ ყველაფრისგან. აი რაღაცა ესეთი სიტუაციაა თქვენს შემთხვევაში. საინტერესო ადამიანია აქ ჩემთან გაშლაზე, აი ძალიან საინტერესო და სხვათა შორის შესაძლებელია ძალიან დიდი ალბათობით რომ იყოთ კოლეგებიც აქ ფსიქოლოგები, ეზოთერიკოსები, პარაფსიქოლოგები და ასე შემდეგ. ვნახოთ აბა აქ კიდე რა საუბრობენ თქვენზე ზურგს უკან. ხუთიანი კვერთხები, სამიანი პენტაკლები და კვერთხების რაინდი. არკანი ვარსკვლავი, იმპერატორი, ოთხიანი პენტაკლები, არკანი სამყარო. ჩემო ძვირფასებო, აქ ძალიან საინტერესო ადამიანი მყავს, რაც პირდაპირ შემიძლია ვთქვა გაშლაში. თქვენზე რასაც საუბრობენ ზურგს უკან არის ის, რომ პრინციპში წეღარ რო ვთქვი, რომ თქვენი ეშინიათ თქო რა, მართლა ეშინიათ თქვენი რეალურად, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი ცეცხლოვანი ენერგეტიკა გაქვთ. ანუ თითქოს აი წეღან რო ვთქვი, რომ გადასხვანაირდით, სახე ბევრჯერ იცვალეთ, ხო? აი რაღაცა ესეთ ენერგეტიკას ასხივებთ ახლა, რომ აღარავის კონფლიქტური კი არ ხართ. მაგრამ არც ისეთი აღარა ხართ, როგორიც იყავით, რომ აი ყველაფერზე არაუშავს, მოვითმენ, დავიცდი, ამას ვიზა. ანუ ესეთი აღარ ხართ. შეიცვალეთ და თითქოს აი რაღაცა საკუთარი საზღვრების დაცვაზე გადახვედით, საკუთარი საზღვრების დადგენაზე გადახვედით. ადამიანებს უკვე უჟღერებთ იმას და ხვდებიან კიდეც გაჟღერების გარეშე, რომ თქვენ შეიძლება გაბრალებენ, ან შეიძლება ესეც გეუბნები, იცი რა შეიცვალე, იცი რა შენ ესეთი გახდი, მაგრამ რეალურად თქვენ ეს მოგიტანათ ცხოვრებამ. ესეთი გახდით, ნამდვილად გახდით. თქვენი ეშინიათ თქო რომ ვამბობ, ეშინიათ იმიტომ რომ თქვენში ხედავენ რაღაცა ძალიან ძლიერს, შეუცნობელს და აბსოლუტურად არატრადიციულს, მათთვის უცნობს და ეს ნამდვილად საშიშია. ნამდვილად საშიშია. თითქოს დიდი თვალი გაქვთ
ასეთი დიდი თვალი სამყაროსგან, რომელიც აი ბევრი ადამიანი გიყურებთ, ძალიან ბევრი ადამიანი გიყურებთ რეალურად და არიციან რისი მოლოდინი უნდა გქონდეთ თქვენგან. აი ეს არის კიდევ რა არის? კიდევ რა საუბრობენ თქვენზე ზურგს უკან, ნახოთ აბა. ძალიან იდუმალი ადამიანები ხართ აქ, ჩემო ძვირფასებო. დასების რაინდი, 7-იანი კვერთხები და პენტაკლების ტუზი. იცით რა არის კიდე აქ ძალიან საინტერესო? თქვენ ესეთი როგორიც გახდით, წეღანაც გითხარით და ეხლაც გეუბნებით, გაგხადათ ცხოვრებამ. ანუ თითქოს გამოიწრთო, ცეცხლში გამოიწრთო ეს თქვენი ხასიათი. იმ სირთულეებში გამოიწრთო ეს თქვენი ხასიათი, რასაც ცხოვრების განმავლობაში გადიხართ, გადიოდით და აი აქამდე მოხვედით ამ ყველაფრის გათვალისწინებით. თქვენ ძალიან ბევრ ბნელ ლაბირინთში გაიარეთ, ჩემო ძვირფასებო და გადარჩით. და აი ეს აუცებთ ადამიანებს თქვენში, რომ რანაირად ახერხებთ მუდმივად ტრანსფორმაციას, რანაირად ახერხებთ მუდმივად სიახლის შეთავაზებას ხალხისთვის, რანაირად ახერხებთ მუდმივად თქვენთვის და მათთვის აქამდე უცნობის სახე დაანახოთ თქვენი ადამიანებს. აი ეს ძალიან აფრთხობთ და ანუ ფიქრობენ, რომ განა რამდენი სახე აქვს, განა რამდენნაირად, რამდენგან, სად, როგორ, ანუ თითქოს ამოუწურავია ის რესურსები, რა რესურსებიც თქვენ გაგაჩნიათ და ეს რა თქმა უნდა ადამიანებს აშინებს. მე ვერ ვიტყვი, რომ აქ თქვენ მიმართ დიდი სიყვარული აქვთ და რაღაც ესეთი მსგავსი, იმიტომ რომ თქვენ აი ეს პირდაპირ როგორც რენტგენი ისე ხედავთ ადამიანებს. ამიტომ ამბობ, რომ აქ შეიძლება პირდაპირ ნიშნობით მიყურებდეთ ჩემი კოლეგები. ძალიან ძლიერი ენერგოპრაქტიკოსები, რომელთაც გაქვთ უნარი პირდაპირ აი ეს ხილვის პირდაპირ უყურებთ ადამიანს და ხედავთ, გრძნობთ, გესმით, ანუ ნიშნებს უყურებთ და ისე აკეთებთ ორიენტირს, ანუ ისე მოძრაობთ ნიშნებით, ინტუიციით მოძრაობთ და შესაბამისად, ეხლა ეს არ არის მარტივი ამბავი, ჩვეულებრივი ადამიანისთვის. დაიჯერეთ, რომ არაჩვეულებრივი ხართ. კი, ნამდვილად ესეა და ოდითგანვე ესეთ ადამიანებს, რა თქმა უნდა, გაურბოდნენ, აკითხავდნენ მხოლოდ მაშინ, როდესაც იყო საჭიროება. ანუ თქვენთან მუდმივად ყოფნა, თქვენ სივრცეში მუდმივად ყოფნა, ეს იწვევს გადაღლას, ეს იწვევს გადატვირთვას, ეს იწვევს შიშს, რომ ანუ იმდენად დომინანტია ეს თქვენი ენერგია, რომ ურჩევნით რაღაცნაირად დისტანცირდნენ თქვენგან, რაღაც პერიოდის განმავლობაში მოვიდნენ და იმუხტონ, მერე ისევ წავიდნენ. ანუ რაღაც ესეთი. თქვენს პრინციპში მე ვიტყოდი, რომ ესე უფრო გირჩევნიათ. ჩემო ძვირფასებო, აქ ვინც მიყურებთ, რა მინდა რომ გითხრათ, მთვარის შუქი თქვენზე მუშაობს ძალიან ორი დიდი გავლენით. ეს არის ერთი ის, რომ მაქცია იღვიძებს თქვენში, თუ აკეთებთ ბნელ რიტუალებს, მთვარის შუქი თქვენთვის არის ძალიან ესეთი მძლავრი. მეორე შემთხვევაში ასევე თუ ხართ თეთრი მაგი, ძალიან კარგად იცავთ მთვარის შუქზე საკუთარ თავს. ესეც შეგიძლიათ იცოდეთ. ორიანი კვერთხები. არკანი იმპერატორი და 10-იანი თასები. აქ იქოვენ ადამიანად, რომელიც ძალიან ძლიერია და მისთვის მთავარი რესურსი არის ოჯახი. თუმცა თქვენს ოჯახზე, თქვენ შიგნით რა ხდება, ამაზე ფაქტობრივად არავინ არაფერი არ იცის. ძალიან ცოტა ადამიანი მოიძებნება, ვინც რეალურად იცის რა ხდება თქვენს პირად სივრცეში და ეს ნორმალურია. თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც
ძალიან სამართლიანი პიროვნებაა, ძალიან მოძრავია, ძალიან აქტიურია, ძალიან ქარიზმატულია, ცეცხლოვანი ენერგეტიკის ადამიანი ხართ აი აქ. შეიძლება მიყურებდნენ სტიქიის მიხედვით, ცეცხლის სტიქიის წარმომადგენლებიც. პრინციპში შეგვიძლია ამით გაშლა დავასრულოთ, ჩემო კარგებო, იქიდან გამომდინარე, რომ ადამიანები თქვენზე ზურგს უკან მე ვერ ვიტყოდი, რომ რამე ცუდ საუბრობენ. უბრალოდ ვერაფერს ვერ ამბობენ ისეც, ანუ ის რაც რასაც თქვენზე საუბრობთ, თქვენამდე ვერ მოდის და ვერც მოვა, იმიტომ რომ თქვენ ზემოთ ხართ, გაცილებით მაღლა ხართ ენერგეტიკულად და ეს საუბარი რჩება მხოლოდ საუბრად და აი როგორ რაღაცა იცი, აი გაიგე ეს, დაიწყო, გაიგე ეს, გააკეთა, გაიგე ეს ქნა. აი რაღაცა ესეთი თემებია, მაგრამ აი მე რა ილაპარაკო. ეს რაცაც თქვენზე საუბრობენ, თქვენამდე არაფერი არ მოდის. ერთი რაც ნამდვილად მოდის არის ის და რასაც თქვენ შეამჩნევთ, არის ის, რომ ადამიანები თქვენი სივრციდან უბრალოდ შეიძლება ქრებოდნენ. ანუ ვისთანაც ძალიან ახლოს იყავით მანამდე, ეხლა შეიძლება გაქრეს ის ადამიანი, ან დისტანცირდეს და ესეც ოკეია, იმიტომ რომ ეს ადამიანი თუ ნამდვილად თქვენი არ არის, ანუ თქვენი ძლავრ ენერგეტიკას ვერავინ ვერ უძლებს. ვინც ნამდვილად თქვენია, ის რჩება თქვენთან. და ესეთი იქნებიან ერთეული ადამიანები, მაგრამ ისეთები, რომლებიც მართლა თქვენი არიან. და რეალურად თქვენნაირი ენერგეტიკის მქონე ადამიანს არც სჭირდება რაღაცა ყალბი ურთიერთობები საკუთარ სივრცეში, იმიტომ რომ თქვენ სიყალბეს იმდენად მარტივად გრძნობთ, რომ მე ძალიან შეუვალი ხდებით ამ სიყალბის მიმართ. ერთადერთი სიყალბესთან მიმართებაში თუ თქვენ გადაწყვეტთ, რომ თავი მოიტყოთ, რომ სხვა შემთხვევაში ძალიან ცოტა მომეძებნება ადამიანი გარშემო, ვინც დაუშვათ შეძლებს თქვენს ესე მარტივად მოტყუებას, ჩემო კარგებო. რეზულტატი და შედეგი ამ საჯარო გაშლის არის ის, რომ ადამიანებს თქვენი ეშინიათ, იმიტომ რომ თქვენ გადახვედით განვითარების ძალიან სხვა, ძალიან მაღალ ეტაპზე, თუმცა აქვე გეტყვით იმასაც, რომ თქვენ გაკისრეთ უდიდესი პასუხისმგებლობა იმ ადამიანების წინაშე, ვინც დარჩნენ თქვენს უკან. ეხლა დრო არის, რომ იზრუნოთ მათზე რაღაცნაირად. აი წეგარო ვამბობთ, რომ ტრანსლირებთ, აი ამას რასაც ტრანსლირებთ, არ უნდა შეწყვიტოთ. უნდა აჩვენოთ თქვენი პირადი მაგალითით, უნდა აჩვენოთ ადამიანებს, რომ რეალური გარდაქმნები შესაძლებელია. აი ესეთი იყო ჩვენი საჯარო გაშლა, ჩემო ძვირფასებო, ყველასთვის ნამდვილად არ იყო, მაგრამ ვისთვისაც იყო, იმედი მაქვს მოგეწონათ, იმედი მაქვს რეზონირდა და გელოდებით ყველას კომენტარებში. შევხვდებით ძალიან მალე, დროებით.